აჭარისწყალ ჯორჯია საქართველოს პრემიერმა ხულოსა და შუახევში მიწები ერთლარად 99 წლით გადასცა განკარგულებას ხელი ირაკლი ღარიბაშვილმა 6 დღის წინ მოაწერა. დოკუმენტიდან ირკვევა, რომ საუბარი დაახლოებით 318,000 კვადრატული მეტრის არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწაზეა. მიწის ნაკვეთები სოფლებში წაბლანაში, დიდაჭარასა და ტაკიძეებში მდებარეობს. თუმცა პრემიერის ამ განკარგულების შესახებ ამ დრომდე არც აღნიშნული სოფლების მკვიდრებმა და არც ადგილობრივი მთავრობის წევრებმა იცოდნენ. დოკუმენტის მიუხედავად მოსახლეობასთან მოლაპარაკებას კომპანიის წარმომადგენლები და აჭარის მთავრობა ამ დრომდე აგრძელებენ. ხულოსა და შუახევის მუნიციპალიტეტების სოფლებში წაბლანაში, დიდაჭარასა და ტაკიძეებში არსებული არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები შეპესე აჭარისწყალ ჯორჯიას გადაეცა. განკარგულებას, რომელიც ქლიან ენერჯი ინვესტასსა და შეპესე აჭარისწყალ ჯორჯიას შორის 2011 წლის 10 ივნის გაფორმებული შეთანხმების საფუძველზე ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობას ითვალისწინებს პრემიერ-მინისტრმა ხელი მიმდინარე წლის 2 მაისს მოაწერა. ესები სამშენებლო სამუშაოები აღნიშნულ სოფლებში უკვე დაწყებულია, თუმცა აჭარის მთავრობაში ამბობენ, რომ მოსახლეობასთან მოლაპარაკებების პროცესები გრძელდება. განმარტავენ, რომ შეთანხმება მხოლოდ სოციალური პროგრამების განხორციელების კუთხითაა დარჩენილი. ჰესის აშენების წინააღმდეგ პროტესტი კი აღარ არსებობს. რამოდენიმე სოფელთან დღესაც მიმდინარეობს მოლაპარაკებები მოსახლეობასთან პრინციპულად იმაზე, რომ ესები უნდა აშენდეს ყველა თანხმდებით. შესაძლებელია რამოდენიმე მოსახლე ამათი სოფელში იყოს, რომელიც კატეგორიულად ეწინააღმდეგება, თუმცა ბუნებრივია ეს სურათ, საერთო სურათ ვერ ცვლის. მინდა გითხრათ, რომ ძირითადი ასე ვთქვათ საკითხი, რაზეც მიმდინარეობს მოლაპარაკება და რაც შეთანხმების საგანი უნდა გახდეს, არის ის სოციალური და ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლის განხორციელების ვალდებულებასაც კომპანია იღებს ამათი სოფელში. იგივე საცხადებენ კომპანია აჭარისწყალი ჯორჯიაშიც და ირწმუნებიან, რომ ფუნდამენტურ საკითხებზე შეთანხმება მიღწეულია. დარჩენილ დეტალებზე კი მოლაპარაკებას თვის ბოლომდე დაასრულებენ. ტექნიკური თვალსაზრისით შეთანხმებას არ აქვს ხელი მოწერილი, თუმცა ეს საჯაროდ განცხადდა კიდეც, რომ მოსახლეობასთან ყველა პირობაზე შეთანხმების არის მიღწეული შეთანხმება. მაინც რაღაც ნიუანსები არის ღიად დარჩენილი, რაღაცა რიგი საკითხები და სამუშაოები დაწყებულია. წინააღმდეგობაში არ მოდის ეს ერთი მეორესთან? არა, იმიტომ არ მოდის, რომ ჯერ ერთი ამ ტიპის შეთანხმებებს ვერ ნახავთ ვერც საქართველოში მშენებარე სხვა ჰიდროელექტროსადგურების ერთ-ერთ პროექტში და საერთაშორისო სტანდარტები და პრაქტიკა ითვალისწინებს ამ ტიპის შეთანხმების დადებას. განსხვავებული ადგილობრივთა განცხადებები დიდაჭარაში ამბობენ, რომ არანაირი შეთანხმება არ მომხდარა. მახას გობაძის თქმით, ბოლოს კომპანიისა და მთავრობის წარმომადგენლები დიდაჭარაში ერთი კვირის წინ იმყოფებოდნენ, თუმცა რიგ საკითხებზე შეუთანხმებლობის გამო 20-დღიანი ვადა ითხოვეს, რის გამოც ადგილობრივები დაწყებულ სამუშაოებს არაპროტესტებენ. არა, ეს ინფორმაცია მაგინე ალბათ თავისთვის მასივაპარაკობა და სხვანაირადაა სოფელში ჩვენთან სხვა ინფორმაცია გო. არანაირი შეთანხმება მაგ სოციალურ პროექტებს ძები არ აღარ მაგი არის არაფერს არ წარმოადგენს რაღაც გზების დახვისა და ისეთის მაგი არა ამ თავარი თემა. თავარი ჩვენთვის არის იქ ეროზიებთან დაკავშირებული პრობლემები, რაც ჯერჯერობით გამოიწვია და სხვადასხვა პრობლემები არ გადაწყვეტა. სავარაუდოდ კი არა და ზუსტად ეს შეთანხმება არ შედგება, ხელი არ მოეწერება მემორანდუმს. ადგილობრივთა ცნობით ანალოგიური მდგომარეობაა სოფლებში, წაბლანასა და ტაკიძეებში.